მხიარულების კუნძული, ანუ ჯოი აილენდ. ასე ხქვია ბავშვთა გასართობ ცენტრს, რომელიც უკვე 6 თვეა თქვენი პატარების კომფორტსა და მხიარულებაზე ზრუნავს. თუმცა ამჯერად ცენტრში არა იუბილარის მეგობრები, არამედ ბავშვთა სახლის მომავლის გზის აღსაზრდელები შეიკრიბნენ. საქველმოქმედო აქცია ჯოი აილენდის ახალი წამოწყებაა. ჯოი აილენდი მასპინძლობს ბავშვთა სახლის აღსაზრდელებს მომავლის გზა. ეს არის საქველმოქმედო აქცია, რომელსაც ერთობლივად აკეთებს სადღესასწაულო ცენტრი ჯოი აილენდი, რომელიც თავაზობს ზეიმს დღევანდელ დღეს და მაღაზია თაქსელი ჭიტა, რომელიც საჩუქრებით დაასაჩუქრებს თითოეულ მათგანს. საქველმოქმედო აქციაში ჯოი აილენდთან ერთად მაღაზია თაქსელი ჭიტაც ჩაერთო. გარდა იმისა, რომ ეს უკანასკნელი ყველაფერ იმას მოიცავს, რაც თქვენი პატარებისთვის ცხოვრების განუყოფელი ნაწილია, კომპანია ქველმოქმედებასაც აქტიურად ეწევა და ამჯერად საჩუქრები მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს მოუმზადა. ეს დავასაჩუქრეთ 26 ბავშვი, გაუგზავნეთ მათ საჩუქრები, რომ რაღაც ახალ სასწავლო წელთან დაკავშირებით, რაღაც უფრო ენთუზიაზმით და კარგად მოეკიდონ სწავლას. ასეთ საქველმოქმედო აქციებს კიდევ ბევრს გვეგმავთ ჩვენ და რა თქმა უნდა, ყოველთვის ვიღებთ მონაწილეობას. მსგავსი აქციების დაგეგმვას ჯოი აილენდი და ჭიტა ხშირად აპირებენ. ამჯერად თბილისში არსებული ბავშვთა სახლებიდან მომავლის გზა არჩიეს. ჯეკ ბეღურამ, პეპიმ და ფიფქიამაც პატარების მხიარულებაზე იზრუნეს. იმასაც დავძენთ, რომ ჯოი აილენდი მხოლოდ ბავშვებზე არაა გათვლილი. ეს უკანასკნელი გასართობ ცენტრთან ერთად თინეიჯერებისთვის კლუბსაც აერთიანებს. თქვენ კი გეტყვით, რომ მხიარულების კუნძული თქვენს შვილებსაც ელის. მაღაზია ჭიტას მიგნება კი არსად გაგიჭირდებათ. მით უმეტეს, რომ ამ უკანასკნელის პროდუქციას შვილები ყოველდღიურად კითხოვენ.